სტუდფესტი 2025 გრძელდება, ეს არის ხუთთვიანი ახალგაზრდული ფესტივალი, რომელშიც სტუდენტები მონაწილეობენ. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია უნივერსიტეტებს შორის სპორტული ტურნირები, საგანმანათლებლო შემეცნებითი და კულტურული აქტივობები. პირველი შემაჯამებელი ღონისძიება, რომელიც სპორტისა და განათლების სფეროებს აერთიანებს, ივნისის შუა რიცხვებში ჩატარდება, ხოლო კულტურის სფეროსთან დაკავშირებული აქტივობები სექტემბერში გაიმართება და გრანდიოზული ღონისძიებით დასრულდება. ძალიან მიხარია, რომ მივიღებ სტუდფესტში მონაწილეობას. მე ვთამაშობ ჭადრაკს, ასევე ჩემი მეგობრები იღებენ სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებებში მონაწილეობას და ეს ძალიან კარგი საშუალებაა ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციისა და განვითარებისთვის. ტარდება შეჯიბრი სპრინტის სახეობაში. მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, რათა გვაძლევს სტუდენტებს შესაძლებლობას იმისას, რომ გამოვავლინოთ ჩვენი შესაძლებლობები ამ სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებაში. ავიაკატასტროფა.